უფრო დამნიშნულოვანი აქცია იყო, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან კაფიო სიგნალი. სიგნალი იმის, რომ საქართველოს არჩევანს იყოს თავისუფალი ქვეყანა და იყოს თავისუფალ ერთა ოჯახის წევრი. ამ ძალიან ძლიერი და აქტიური მხარდამჭერთა ჯგუფი, ვინც არ დაუშვებს იმას, რომ ვინმე ნაბიჯ-ნაბიჯ ჩაგვაჩუჩოს ამ არჩევანებიდან. როცა ევროპულ არჩევანზეა ლაპარაკი, ეს არის მხოლოდ საგარეო პოლიტიკური არჩევანი, ეს არის მხოლოდ ნატოში და ევროკავშირში გაწევრი. ეს არის არჩევანი, როგორი ქვეყანა ვიქნებით. ამის საფრთხეებს დღეს ჩვენ ვხედავთ, მაგრამ მე მჯერა აქამდეც და ამ აქციის შემდეგაც, რომ ისინი ვინც ცდილობს ჩვენ სიძულვილის ნიშნით დაყოფას, ისინი ვინც ცდილობს რომ გვითხრასო საქართველო არის სხვადასხვა ნიშნით დასაყოფი, ეთნიკური, რელიგიური, სხვა უმცირესობის ნიშნით დასაყოფი, სიძულვილით გასაყოფი ქვეყანა, ისინი დამარცხდებიან და თავისუფალი საქართველო და თავისუფლება საქართველოში გაიმარჯვებს.